რა გვესდება? გვესდება ყვავილები. აბა ვიპოვოთ ბევრი ყვავილები, ვიპოვოთ. მილენა მიპოვა უკვე ბევრი ყვავილები. შენ ციპოვე? მილენა, რა ფერის ყვავილები გაქვს აბა მაჩენა? ყვითელი ყვავილი. Yellow. ყვითელი ყვავილი როგორ იქნება ინგლისურად? აგერ კიდე ბევრი ბევრი ყვავილები იპოვა მილენა. Yellow flower. კამილა მაც იპოვა yellow flowers. Very good. მილენა, წახან კიდე რა დაინახე? პეპელა აგერ. პეპელა, მოიცა მოიცა კამი არ შეშინო. თეთრი პეპელა როგორ იქნება ინგლისურად? White butterfly. White butterfly. იმიტომ რომ ბუნებამ გაიღვიძა, ხო? და პეპლებმაც გაიღვიძეს, იმიტომ რომ გაზაფხულია. მოდი ახლა ფარდამკო. ყვაზე რომ უნდა გააკეთო? დავდებთ. იმიტომ რომ უკვე აი, რამდენი ყვავილები მოაგროვეს? ხელებში არ მეტევა და იმით. ხელებში არ გეტევა, ყველა ყვავილი უნდა მოკრიფო? ჩვენ ძალიან გვიყვარს. შეერნობა სუფთა გარემოში. და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებ. აბა შემოიხედეთ, ნახეთ რამდენი ბოთლებია. უნდა დავასუფთავოთ. იმიტომ რომ გვინდა ვიცხოვროთ სუფთა გალაქში. გვინდა რომ მერე ისე მოვიდეთ და ვისაფრთხოთ ვითამაშოთ. კამი, მოდი დავიწყოთ და სუფთავება. კი, და ამისთვის გავიკეთოთ ხელთათმანები. კი, უნდა გავიკეთოთ. ხო რა, არ დაუჭოჭყიანდეთ. აი ეს აიღე. ეს აიღე, ეგ მე მომეცი ერთი ცალი. მეორე ხელით კამერას დავიჭერ. გაიკეთეთ ხელთათმანები, აგერ პარკს მოგცემთ და მოდით დავასუფთავოთ აკაურობა, ხო? და მე. ხო. მერე მოვიტანოთ ბურთი და ვითამაშოთ ხოლმე. და არაფერი არ შეგვიშლის, კარგი? და ბავშვებს რა უთხრათ? რომ მოგუბაძონ ბავშვებმაც და ასევე დაასუფთავონ ხოლმე და კიდე უფრო უკეთესი, თუ საერთოდ არ დაყრიან ნაგავს და ასევე დაიცავენ სისუფთავეს, ხო? კი. სუფთა გარემო. Pure nature. Pure nature. ოჩა. ჩვენ ძალიან გვიყვარს სუფთა გარემო. კი. აბა ბავშვებო, დავიწყეთ დასუფთავება. კი. აბა, წავიდა. ბავშვებო, როგორ ვებრძვით ნააგავს და გახსოვთ რომ პიკნიკზე ვიყავით და იქაც ვავაგებთ? კი, ჩვენ სადაც დავდივართ, იქ ვცდილობთ რომ ყველგან დავასუფთავოთ გარემო. იმიტომ რომ მე გვიყვარს სუფთა გარემოში სეირნობა და საერთოდ გვინდა რომ ჩვენი ქალაქი გახდეს სუფთა. ესეთი არ გვინდა ნამდვილად, სუფთა გვინდა. და ბავშვებო, თქვენ ცეცადეთ რომ არ დაანაგვიანოთ. კი, კი, მოდი ჩავყაროთ, მოდი. თუ შემთხვევით დაგდეთ, აიღეთ და ტურნაში ჩააგდეთ. ყოჩახ, კი, ასეა ზუსტად. ასე უნდა მოიქცე. ეს არის ნაგავი ტრეშ. ნაგავი ტრეშ. Thank you.
შეიძლება ნამდვილად. ხო, კარგი არის. ახლა შევყაროთ. ძალიან გვინდა რომ ისწავლოთ რომ ნაგავი უნდა გადაყაროთ ურნებში. ამისათვის ძალიან ბევრი ურნაა მთელ ქალაქში და ნუ გვეზარება გადაყრა ურნებში. ახლა დავიწყეთ და უკვე ნახეთ თლიანი პარკია. მოდით ეს გავავსოთ და შემდეგზე კიდე მოვიდეთ ხოლმე ხანდახან, ხო? ხო, უკვე ნამდვილად ბევრია და კიდე რამდენი საქმეა წინ, ხო? ბავშვებს უთხრათ, ვისაც უნდა, ხო? ასევე შეუძლია თავის ეზოში გავიდეს დედიკოსთან ან მამიკოსთან ერთად და დაასუფთავოს თავისი ახლო გარემო, ხო? ასე ნახეთ როგორი სუფთა ქალაქი გვექნება. მოდი თავავსოთ და მე ბოლო შედეგი ვაჩვენოთ ბავშვებს, ხო? კი. ჩვენ დავასუფთავეთ უკვე. ნახე რა ლამაზია. ხო, ნახეთ ბავშვებო, დავასუფთავეთ, მაგრამ კიდე ბევრი სამუშაო გველის, ხო? კიდე ბევრი ყოფილა დასასუფთავებელი და ნამდვილად არ მეგონა თუ ამდენი ნაგავი იყო. და ალბათ შემდეგში კიდე მოვალთ ხოლმე. ხო? და კიდე დავასუფთავებ. ხო, კიდე დავასუფთავებთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს. ჩვენ ძალიან გვიყვარს სუფთა გარემო და გვინდა რომ ყველა მოგბაძოს. ხო? ხო, იქაც იქაც და ყველგან რა ვიცი სადაც გავალთ, აქ ახლა შემდეგში მოვალთ ხოლმე სუფთა რო იქნება. ფეხბურთს ვითამაშებთ, სამაკატებზეც ვივლით და ძალიან გავერთობით, ხო? კი. ბავშვებო, თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დაგვილაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. და მაგას დააცკაპეთ. აბა ბავშვებო, goodbye. ბავშვებო, ქალაქში ვიპოვეთ კუ. ნამდვილი ცოცხალი კუ აგერ დადის. დედა გაიცი არ შეაშინო? არა. ქალაქში არ მინახია მე კუ საერთოდ. ნახე შეეშინდა და გაჩერდა. გამოვიწიოთ ცოტა? ბავშვებო, ნამდვილი კუ შეხედეთ. ოღონდ არ შევაშინოთ. აგერ თავი შეყო შიგნით და მე მგონი შევაშინეთ. კუ როგორ იქნება ინგლისურად? თოთოთ. აი ზავიდა, ვაი მე რა საოცრება, მე არ მეგონა თუ ქალაქშიც არიან კუები. დედა, მე მეგონა მარტო ტყეში ცხოვრობენ. ეს არ ამგონია ვიღაცას გამოექცეს, ესე იგი სადღაც დამალულია და იქ ცხოვრობს. ახლა გამოვიდა სასეირნოდ. ბავშვებო, შეხედეთ რა ცოდოები არიან ესეთი კუები და არა მარტო ძაღლები და კატები, როცა ამდენი ნაგავი ყრია, შეხედეთ კიდე რამდენი ვერ დავალაგეთ, უბრალოდ შეხედეთ. და ცოდო არ არის ეს კურო, სადმე ხა გაიჭედება? ან რაღაცა ნაგავს შეჭამს და მოკვდება. მოდით შევუქმნათ სუფთა გარემო ამ ცხოველებს, ხო? ცხოველებისთვისაც და ჩვენთვისაც. დავემშვიდობოთ კუს. კარგად. აბა, კარგად, კარგად.